თავი პირველი. რა არის სიკეთე? არავინ არის კეთილი გარდა ერთისა ღმერთისა. მარკოზის სახარების 1018 მუხლი. კეთილი და ბოროტი. ყველამ ვიცით განსხვავება ასე არ არის? განაკეთილისა და ბოროტის გარჩევის შინაგანი ცოდნით არ დავიბადეთ? ხშირად გამიგონია, რომ ადამიანი ბუნებით კარგია. ეს ჭეშმარიტებაა? ვიცით, რომ მხატვრული და დოკუმენტური ფილმები და სხვა პროგრამები ჩვენს გულებს ათბობენ კაცობრიობის სიკეთის გამოვლენის რჩეული მომენტებით. არ გამიგია რომელიმე მოთხრობის, ნოველის ამ ფილმის შესახებ, რომელმაც საყოველთაო პოპულარობა მოიპოვა ბოროტების სიკეთეზე გამარჯვების გამო. ყველანი მაგარი ბიჭების ყურებაში გავიზარდეთ, რომლებიც დიდ სირთულეებს უმკლავდებოდნენ. მათი ცხოვრების გზაზე მრავალი წინააღმდეგობა წარმოიშობოდა და უცილობელი მარცხის მოლოდინში ვიყავით თითქმის ფილმის დასასრულამდე. მაგრამ ჩვენი გმირები მოულოდნელად გამარჯვებას აღწევდნენ და სამართლიანობას აღადგენდნენ. ჩვენ კი წინასწარ ხვდებოდით და აღტაცებით ვეგებებოდით ასეთ დასასრულს. სიკეთის უძლეველობის ყოველთვის გვჯეროდა. ბოლოს და ბოლოს ღმერთი ხომ კეთილის მხარეს იყო. ბოლო წლებში პროდიუსერებმა და კომპანიებმა ახალი მიმართულება წამოიწყეს, სადაც ტელევიზიები რეალურ შოუებს ახალი იმიჯებით წარმოგვიდგენენ. ეს ყველაფერი გაჭირვებული ოჯახების სახლების გარემონტების სამსახველი გადაცემებით დაიწყო. ჩვენ ეკრანებს მივეწებეთ და ღარიბების დახმარების საქმეში ფილანტროპთა აღფრთოვანებისა და გულუხობის შემყურენი ამაღლებულმა გრძნობებმა მოგვიცვა. ველოდებოდით სახლის პატრონთა შოკურ რეაქციას, ცრემლად ვიღვრებოდით კულმინაციური მომენტის დადგომისას, როცა ეს ღარიბი ადამიანები თავიანთ გარემონტებულ სახლებს პირველად იხილავდნენ. შემდეგ მომდევნო შოუს ჯერი დადგა, სადაც სიმსუგნისგან გატანჯული უიღბლოები საგრძნობლად იკლებდნენ წონაში. სხვა პროგრამები ადამიანებს ეხმარებოდნენ ჩაცმის სტილის, ვარცხნილობის, მაკიაჟის და სხვა ამგვარის შერჩევაში. მალე ამ სატელევიზიო ტენდენციას ცნობადი სახეებით შეუერთდნენ. გამოჩენილმა მსახიობებმა გზა გაუკვალეს ადამიანებს, რომლებსაც თავიანთი ვოკალური ან ქორეოგრაფიული მონაცემების გამოვლენის სხვა საშუალება არ ჰქონდათ. მოწონების შეძახილები არ ცხრებოდა, როცა უცნობ კანდიდატს ერთ ღამეში სენსაციურ ვარსკვლავად გახდომის შანსი ეძლეოდა. ეს არის სიკეთე, ხელგაშლილობა და კეთილი ნების გამოხატვა. ქველმოქმედების, უმწეოთა დაცვის და დამარცხებულ ადამიანთა დასახმარებლად დროის მიწვნის ამსახველმა გადაცემებმა საოცარი პოპულარობა მოიპოვეს. ჩვენი შოუების ჩამონათვალში პოლიციელები ან დაქირავებული გამომძიებლებიც კი შედიან, რომლებიც ბოროტ დამნაშავეებს იჭერენ. ასეთი გადაცემებიც ერთ-ერთი ყველაზე მეტად ყურებად შოუებს მიეკუთვნება. ზემოხსენებული შესაჯამებლად უნდა ითქვას, რომ გასართობი გადაცემები ხშირად გამოკვეთენ კაცობრიობის კარგ თვისებებს. რეკლამისა და ვაჭრობის საფუძვლები გვასწავლის, რომ პროდუქტმა ჩვენი გრძნობის, მხედველობის, სმენის, გემოვნებისა და ყნოსვის დაკმაყოფილება უნდა შეძლოს, რომ ბაზარზე თავი დაიმკვიდროს. მან მყიდველის შეგრძნებები და ემოციები უფრო მაღალ დონეზე უნდა წამოსწიოს. ვიცით, რომ კარგი პროდუქტი ადვილად იყიდება. ბოლოს და ბოლოს ვის სურს უარგისი საქონლის შეძენა? მხოლოდ დამახინჯებული აზროვნების ადამიანი თუ მოისურვებს სულს? ხშირად ვისმენთ ფრაზას ის კარგი კაცია, ან ის კარგი ქალია და ამგვარი შეფასება როგორც წესი გარეგნული დათვალიერებით კეთდება. შედარებით მგრძნობიარე ადამიანები სიფრთხილეს ივიწყებენ და ყოველ განაცხადს ან მოქმედებას, რომელსაც კარგის სახელი აქვს, მაშინვე უვნებლად და ნდობის ღირსად მიიჩნევენ. მაგრამ ასეთი განმარტებები ყოველთვის ზუსტია? შესაძლებელია თუ არა ოდესმე აღმოჩნდეთ ბოდვით მდგომარეობაში, როცა მართებულს არასწორად შევრაცხავთ და მცდარს სწორად. განაყოლამ არ იცის განსხვავება. და ჩვენც ნამდვილად დაცული ვართ ტყუილისაგან, როცა შეიძლება სიკეთეს ბოროტება უწოდოთ, ან ბოროტებას სიკეთე. ასე არ არის? მოდით ვიფიქროთ ამაზე. მრავალი საუკუნის წინ მდიდარი და ახალგაზრდა მთავარი იესო ქრისტეს მიუახლოვდა. იგი პატიოსანი და ზნეობრივად სუფთა კაცი გახლდათ. მას არასოდეს ჩაუდენია მრუშობა, მკვლელობა, ქურდობა, არასოდეს მოუპარავს ან მოუტყუებია ვინმე საქმეში. იგი ყოველთვის პატივს სცემდა მშობლებს და საერთოდ სამაგალითო მოქალაქე იყო და მას ალბათ ბევრი ადამიანი შენატროდა. მან იესოსაც მიაგო პატივი, როცა კეთილი მოძღვარი უწოდა. ეს გახლდათ წინამძღოლი, რომელიც მეორე წინამძღოლს ელაპარაკებოდა. ერთი კარგი კაცი მეორე კარგ კაცს მიმართავდა. იგი საერთოს ეძებდა გამოჩენილ მოძღვართან, რომელსაც მანამდე არასდროს შეხვედრია. შესაძლოა ის თავისთვის ასე ფიქრობდა, თუ ამ წინასწარმეტყველის გულს მისი სიკეთის ხაზგასმით მოვალბობ, შევძლებ მის დარწმუნებას, რომ ჩემს სათხოვარზე სასურველი პასუხი მივიღო. მიუხედავად ამისა, სანამ იესო მას მოусმენდა, შემხვედრი კითხვა დაუსვა. რატომ მიწოდებ კეთილს? არავინაა კეთილი გარდა ერთი ღმერთისა. იხილეთ მარკოზის სახარების 1018 მუხლი. რატომ შეუსწორა იესომ კაცს, რომელმაც მას კეთილი უწოდა? განა იესო კეთილი არ იყო? რა საკვირველია იყო? მას რატომ თქვა ასე?
იქნებ ეს კარგი შეფასების არასწორი სტანდარტი გახლდათ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, შესაძლებელია თუ არა კარგის ადამიანური აღქმა ღვთიურისაგან განსხვავდებოდეს. მე და თქვენ რომ ამ კაცის ადგილას ყოფილიყავით, როგორ გვიპასუხებდა იესო, თუ მას კეთილმოძღვარს უწოდებდით? შემიძლია ჩემი აზრი მოგახსენოთ. წლების მანძილზე ღვთისშვილი ვარ. ბიბლია არაერთხელ მაქვს წაკითხული. წმინდა წერილს საათების განმავლობაში ვსწავლობ, ყოველდღე ვლოცულობ. სრული დროით მსახურებასაც ვეწევი და რამოდენიმე ქრისტიანული ბესტსელერის ავტორის გახლა ვართ, მაგრამ ახლაც მდიდარი ჭაბუკი მთავრის მსგავს პასუხს მივიღებდი. იესო ასე მეტყოდა: ჯონ, რატომ მიწოდებ კეთილს? ზუსტად ასე. საიდან ვიცი? ღვთის სულმა იგივენაირად იმოქმედა ჩემთან, როგორც იესომ ხსენებულ მთავართან. ნება მიბოძეთ აგიხსნათ. 90-იანი წლების მიწურულს კონფერენციას ვესწრებოდი. თვითმფრინავი ღამის რეისით სტოკჰოლმში დილა ადრიან ჩაფრინდა. აეროპორტში ჩემი ბარგი ავიღე, შემოწმება გავიარე და ჩემს შვედ მასპინძელს შევხვდი, რომელიც გულთბილად მომესალმა. სანამ ტერმინალს დავტოვებდით, მან მასნობა წლის და შესაძლოა 10 წლეულის სენსაციური ახალი ამბავი. მან მითხრა: ჯონ, გუშინ ღამით საშინელი ტრაგედია დატრიალდა, როდესაც აქეთკენ მოფრინავდი. ალბათ არაფერი გეცოდინება, ამიტომ ახლა გიამბობ. რა მოხდა? ვკითხე შეშფოთებულმა და ინტერესით აღზრულმა. მასპინძელმა ავტოკატასტროფის შესახებ მიამბო, რომელიც რამოდენიმე საათის წინ მოხდა. ერთ-ერთი გარდაცვლილი პლანეტის ყველაზე ცნობილი და ყველასთვის საყვარელი პიროვნება გახლდათ. ყველაფერი, რასაც ის ქალი აკეთებდა, ახალ ამბებს ქმნიდა. მე და ჩემი მეუღლე ლიზა მისი ქველმოქმედებით მოხიბლულნი ვიყავით და ჟურნალ გაზეთებში მის შესახებ დაბეჭდილ სტატიებს სიამოვნებით ვკითხულობდით. ახლა კი უფრო მეცაც გაგიმხელთ. მე არა მხოლოდ მის შესახებ სტატიებს ვკითხულობდი, არამედ მისი ცხოვრების ამსახველ ფოტოებსაც ვათვალიერებდი. მოკლედ, მისი დიდი თაყვანისმცემელი გახლდით. ყოველთვის როცა კი ახალ ამბებში მის შესახებ გავიგებდი, ჩემი საქმის კეთებას წყვეტდი და ყურადღებას მას ვაპყრობდი. ამ ქალის სიკვდილმა ჩემზე ისე ძლიერი მოქმედა, რომ სიტყვით ვერ აგიღწერთ. იგი ახალგაზრდა დედა გახლდათ და მცირეწლოვანი შვილები ჰყავდა. ამას გარდა იგი ბრწყინვალე სახელმწიფო მოღვაწე და თან ჭკვიანი და ლამაზი ქალი იყო, რომელიც თავის უზარმაზარ გავლენას ობლებისა და ომში ჩართულ ქვეყნებში ნაღმებისაგან დაზარალებულთათვის დიდი სიკეთის გასაწევად იყენებდა. ეს საკმარისი აღმოჩნდა ჩემი გულის მოსაგებად, მაგრამ მისი ხასიათის მომხიბვლელი თვისებები უფრო შორს მიდიოდა. მას უყვარდა და ყოველთვის იცოდა მის თაყვანისმცემელთა შესახებ, რომელთაც წრფელი ღიმილით ან სხვა თბილი ჟესტით აჯილდოვებდა. ელდა მეცა და ვერაფრით ვიჯერებდი მისი გარდაცვალების ამბავს. როგორ შეიძლება ის მკვდარი იყოს? ეს როგორ უნდა მომხდარიყო? ჩემმა მასპინძელმა სასტუმრომდე მიმიყვანა. ნომერში შესვლისას მაშინვე ტელევიზორი ჩავრთე. მომხდარ უბედურ შემთხვევას ყველა არხი აშუქებდა. მათი უმრავლესობა ვერც გავიგე, რადგან შვედურ ენაზე იყო, თუმცა მალევე ვიპოვე CNN და BBC-ს Sky News-ი. ჩანთები არც გამიხსნია, საწოლის კიდეზე ჩამოვჯექი უკიდურესად გაოგნებული. ახალ ამბებში უამრავი მგლოვიარე ქალი აჩვენეს. ყველა ასაკის ადამიანები შეკრებილიყვნენ. კამერები აჩვენებდნენ, როგორ აწყობდნენ ისინი ყვავილებს კარიბჭეებთან და თან სახეზე ცრემლები ჩამოსდიოდათ. ბევრს ერთმანეთისთვის ხელები გადაეხვია და ჯგუფურად ლოცულობდნენ. მთელი მსოფლიო შოკურ მდგომარეობაში იყო. მომდევნო 4 დღის განმავლობაში ეს ტრაგედია თავისუფალი მსოფლიოს ყველა გაზეთის მოწინავე გვერდზე შუქდებოდა. კატასტროფის დეტალებს, გამოძიების მასალებს, ოჯახის წევრების გამოხმაურებისა და დაკრძალვის პროცესის მიმოხილვა ყველა მედია საშუალების უმთავრეს საქმეს წარმოადგენდა. სახელმწიფო მეთაურები, მსოფლიო ლიდერები და ასეულობით ცნობილი ადამიანი დაესწრნენ სამგლოვიარო პროცესს, რომელსაც ყველაზე მეტი მაყურებელი ჰყავდა ტელევიზიის არსებობის მანძილზე. სტოკჰოლმში ყოფნის პირველი დღის რამოდენიმე საათი დამწუხრებული ვიჯექი ჩემი სასტუმროს ნომერში და საღამოს მსახურებისათვის მომზადებაც კი მიჭირდა. გონება უამრავ კითხვაზე პასუხს ეძებდა. ბრაზი მიპყრობდა იმ მოაზრო შემთხვევის გამო, რომელმაც მისი სიკვდილი გამოიწვია. გლოვის პარალელურად შინაგანში საწინააღმდეგო აზრი შევიგზენი, რომელიც ზედაპირზე ამოტივტივებას ლამობდა. მის მოშორებას შევეცადე, მაგრამ ვერ შევძელი. ბოლოს ჩემს ემოციებსა და ჩემს სულს შორის რამოდენიმე საათიანი უთანხმოების განცდას ვეღარ გაუძელი და საწოლის ბოლოს მუხლებზე დავემხე. ასე ვლოცულობდი: მამა, ძალიან მდარდობ ამ ქალის გარდაცვალების გამო და მაინც გულში ვგრძნობ, რომ რაღაც არასწორად არის, რა ხდება? თითქმის მაშინვე გავიგონე სულის სიღრმიდან. წაიკითხე გამოცხადების მე-18 თავი. წარმოდგენა არ მქონდა, რაზე იყო ლაპარაკი გამოცხადების მე-18 თავში. ჩემ და სამწუხაროდ უნდა ვაღიარო, რომ იქამდე ხსენებული წიგნი სათანადო სიღრმით არ შემისწავლია. ბიბლია გადავშალე და კითხვას შევუდექი. გულმა ბაგაბუგი დამიწყო, როდესაც მე-7 მუხლს მივადექი. რამდენადაც განდიდდებოდა და ნებიურობდა, იმდენად მიაგეთ ტანჯვა და გლოვა, ვინაიდან გულში ამბობდა: დედოფლად ვზივარ, ქვრივი არა ვარ და გლოვას არ ვიხილავო. ამიტომ ერთ დღეს მოვა მისი წყლულები, სიკვდილი, გლოვა და შიმშილი და დაიწვება ცეცხლში, ვინაიდან ძლიერია უფალი ღმერთი, რომელიც განიკითხავს მას. და დაიტირებენ და იგლოვებენ მას დედამიწის მეფეები, მასთან ერთად რომ მეძაობდნენ და ნებიურობდნენ, როცა მისი ხანძრის კვამს დაინახავენ.
გამოცხადების მე-18 თავის მე-7-მე-9 მუხლები. როგორც კი ეს მუხლები წავიკითხე, თავს ემოციების ქარიშხალი დამატყდა. სრულიად ნათელი იყო პარალელი ამ მონაკვეთში აღწერილ ქალსა და იმ ქალის სიკვდილს შორის, რომლის ამბავს მთელი ეთერი მოეცვა. ისეთი გრძნობა მქონდა, თითქოს სახეში ყინულივით ცივი წყალი შემასხეს. ელდა მეცა, საგონებელში ჩავარდი და დავიბენი. ნუ თუ შესაძლებელი იყო წაკითხული მუხლების თუნდაც ერთი სიტყვის ამ ქველმოქმედ ქალზე მისადაგება. მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ იოანე მოციქული ხსენებულ მუხლებში კონკრეტულ პიროვნებას არ მიმართავს. ამ მუხლებში გამოკვეთილია სულისკვეთება, რომელსაც დაცემული ქვეყნიერება მოუცავს. და მაინც მსგავსება საკმაო იყო, რომ ღვთის სულს იმჟამინდელ ვითარებაში გამოეყენებინა და საფუძვლიანად შეეცვალა ჩემი თვალთახედვა. ოდესმე გქონიათ შემთხვევა, როცა ღმერთმა წერილის მონაკვეთი თქვენს პირად განცდას დაუკავშირა, საქმე სწორედ ასე იყო. ღვთის სულმა გამომიწვია, რომ დამენახა სიკეთის ჩემეული აღქმის მსგავსება იმასთან, რაც იესომ წარმოაჩინა მდიდარ ჭაბუკთან შეხვედრისას. როცა გავაცნობიერე თუ რას მიცხადებდა ღმერთი, ხმამაღლა გავაპროტესტე ჩემს სასტუმროს ნომერში. უფალო, რა საერთო აქვს ამ მონაკვეთს იმ ქალთან? ის ხომ ყოველგვარი სახის ქველმოქმედებას ეწეოდა ნაღმით დაზიანებულ ადამიანებსა და ობლებს შორის და უცებ ღმერთმა გამაწყვეტინა და მითხრა. იგი ძალაუფლების მქონეთა გამოწვევით და ცოლქმრული ღალატით თავს იწონებდა მთელი მსოფლიოს წინაშე. ის მე არ მემორჩილებოდა. ჯერ კიდევ ვერ ვიჯერებდი და პოზიციებს არ თმობდი. მე ვკითხე, რას ნიშნავს ყველა კეთილი საქმე, რომელსაც ის კაცობრიობისთვის აკეთებდა? გავიგონე, როგორ მითხრა უფალმა. შვილო, კეთილისა და ბოროტის შეცნობის ხის ბოროტი მხარე არ იყო ის, საიდკენაც ევამ ხელი გაიწოდა? ეს კარგი მხარე იყო? პარალიზებული ვიყავი ამ სიტყვებით, რომელიც გულში სრულიად მკაფიოდ გავიგონე. რამდენიმე წუთის შემდეგ ბიბლია დაბადების წიგნის მე-3 თავზე გადავშალე გაგონილის დასამტკიცებლად. საკმაოდ დარწმუნებულმა წავიკითხე. და დაინახა დედაკაცმა, რომ საჭმელად კარგი ჩანდა ისხე, თვალთათვის საამური და მიმზიდველი, რადგან შემეცნებას იძლეოდა. მოწყვიტა ნაყოფი და შეჭამა. თავის კაცსაც მისცა და მანაც შეჭამა. დაბადების მე-3 თავის მე-6 მუხლი. დავინახე სიტყვები კარგი, საამური და მიმზიდველი და ყბა ჩამომივარდა. შემდეგ ღვთის სულის ხმა გავიგონე. არსებობს სიკეთე, რომელიც ჩემგან არ არის, იგი მე არ მემორჩილება. ვიჯექი და გაგონილსა და წაკითხულზე ვფიქრობდი. ღვთის სიტყვა მამხილა და თვალთახედვა შემისწორა. სიკეთეზე წარმოდგენა აშკარად შემეცვალა ღვთიური სტანდარტების დანახვის შემდეგ. ღმერთი კვლავ აგრძელებდა ჩემს გულთან ლაპარაკს. მან მიჩვენა, რომ ეგრეთ წოდებული კარგი ადამიანები, განსაკუთრებით კი ქრისტიანები, არ ეფლობიან უხამსქესობრივ ორგიებში, აშკარად მიამბოხე სიტყვების მქონე ბნელეთის მუსიკაში, არ უსმენენ როკის მომღერლებს, რომლებიც თავიანთ კონცერტებზე სატანიზმით თავს იწონებენ, არ მონაწილეობენ მასობრივ მკვლელობებში, ქონების დატაცებაში, ან ნებისმიერ ამგვარ ბოროტქმედებაში. მათი უმრავლესობა ცდუნებული და გატაცებულია ისეთი საგნებით, რომლებიც სწორი, კარგი და გონივრული ჩანს, მაგრამ ღვთიურ სიბრძნეს ეწინააღმდეგება. ჩვენ გვითხრეს, არის გზა, რომელიც სწორი ჩანს კაცის წინაშე, მისი ბოლო კი სიკვდილის გზაა. იგავთა მე-14 თავის მე-12 მუხლი. მოდით ჯერ ამ მუხლის მეორე ნაწილი განვიხილოთ. დაწერილია მისი ბოლო სიკვდილის გზაა. ბევრი ქრისტიანი ამ სიტყვებს სათანადო ყურადღებას არ აქცევს, რადგან ასე ფიქრობს: გადარჩენილი ვარ, ზეცისკენ მივდივარ და სიკვდილს არ ვიხილავ. მათი აზრით ეს განაცხადი მხოლოდ ურწმუნო ადამიანებს ეხებათ და მაინც დავფიქრდეთ, რას ამბობს აქ ღვთის სიტყვა. დააკვირდით სიტყვებს სიკვდილის გზა. წმინდა წერილი გარკვეულ მონაკვეთებში სიცოცხლის გზასა და სიკვდილის გზაზე ლაპარაკობს, მაგალითად, ღმერთი თავის ხალხს უცხადებს. ამ ხალხს კი უთხარი, ასე ამბობს თქო უფალი, აი სიცოცხლის გზას და სიკვდილის გზას ვდებ თქვენს წინაშე. იერემიას 21 თავის მე-8 მუხლი. გზა ნიშნავს სიბრძნეს, რომლითაც უნდა ვიცხოვროთ. ამ სიტყვას წმინდა წერილში ხშირად შევხვდებით. იესო იგივე საკითხს ასე გადმოგცემს. შედით ვიწრო კარიბჭით, რადგან ფართოა კარიბჭე და განიერია გზა, რომელსაც დაღუპისკენ მიჰყავს და მრავალნი არიან მასზე მოსიარულენი. რადგან ვიწროა კარიბჭე და რთულია გზა, რომელსაც სიცოცხლისკენ მიჰყავს და ცოტანი ჰპოვებენ მას. მათეს სახარების მე-7 თავის მე-13 მე-14 მუხლები. საინტერესოა, იესო აქ მხოლოდ მარადიულობაზე ლაპარაკობს. ღმერთმა სიცოცხლის ხე ედემის ბაღის ცენტრში დარგო. იგი სიცოცხლის ღვთიურ გზას, მის სიბრძნეს წარმოადგენდა. ბაღის მეორე მნიშვნელოვან ხეს კეთილისა და ბოროტის შეცნობის ხე ერქვა. იგი სიკვდილის გზას წარმოადგენდა. აქ ადამიანური სიბრძნე ღვთიურს უპირისპირდებოდა. მისი ნაყოფის ჭამამ ადამსა და ევაზე სიკვდილის შემდეგ კი არ იმოქმედა, არამედ მყისიერად. ამ უგუნური საქციელის ჩადენამდე ორივე უშფოთველი, ნაყოფიერი, ჯანსაღი და წარმატებული იყო ყველაფერში, რასაც განიზრახავდნენ. აკრძალული ხის ნაყოფის ჭამის შემდეგ ცხოვრება გართულდა. მათი გემეს ავადმყოფობა, ნაკლოვანება, დაძაბული შრომა და სიძნელეები, რომლებიც აქამდე არ ენახათ. ისინი სიკვდილის გზას დაადგნენ.
მაგრამ როგორც არ უნდა მომხდარიყო, ღმერთი გამომსყიდველია. მან უკვე დაგეგმა ადამიანის მიერ დაკარგულის აღდგენა. მან აღთქმა დადო სიცოცხლის გზის აღსადგენად. მისი სიბრძნე კიდევ ერთხელ წარმოშობს ნამდვილ ბედნიერებას, სასიამოვნო ცხოვრებას, მშვიდობას, სიუხვეს და სხვა დიდ სიკეთეებს. ნეტარია კაცი სიბრძნის პოვნელი და ადამიანი გონიერების მომხვეჭი, რადგან მისით მონახვეჭი ვერცხლის მონახვეჭს ჯობია და შემოსავალი ბაჯაღლოს. მარგალიტზე ძვირფასია იგი და შენი არც ერთი საწადელი არ შეედრება მას. დღეგრძელობა მის მარჯვენაშია, მარცხენაში სიმდიდრე და პატივი. მისი გზები საამურია, ბილიკები მშვიდობიანი. სიცოცხლის ხია მათთვის, ვინც ჩაეჭიდა მას და ნეტარნი არიან მასზე ჩაბღაუჭებულნი. იგავთა მესამე თავის, მე-13-18 მუხლები. წმინდა წერილი გვიჩვენებს, რომ ჩვენს ცხოვრებაში გამოყენებული ღვთის სიბრძნე ნაყოფიერ ცხოვრებას, პროდუქტიულობას, წარმატებულობას, ხანგრძლივ სიცოცხლეს, სულიერ სიმშვიდეს და პატივს გვპირდება. ხე ისეთი რამ არის, რასაც ხვები გემოს უსინჯავენ. მოყვანილი მონაკვეთის თანახმად, თუ სიცოცხლის გზას მივყვებით, მაშინ სიცოცხლის ხედ კვების წყაროდ ვიქცევით მათთვის, ვინც ჩვენს ნაყოფს გასინჯავს. ამის საპირისპიროდ ჭეშმარიტია. თუ ადამიანური სიბრძნით ვიცხოვრებთ, მავნე ხედ ვიქცევით და ჩვენი ნაყოფის მჭამელნი ადამიანები მძიმე შრომის, სტრესის, უნაყოფობის, ავადმყოფობის, ეგოიზმის და სულიერი სიკვდილის სხვა თამდევი მოვლენებისკენ გადაიხრებიან. უბრუნდებით ისევ იგავთა მე-14 თავის მე-12 მუხლს. ვკითხულობთ: არის გზა, რომელიც სწორი ჩანს კაცის წინაშე, მისი ბოლო კი სიკვდილის გზაა. როცა ამ მუხლის პირველ ნაწილს ვკითხულობთ, ვიცით, რომ იგი ესადაგება ნებისმიერ ადამიანს, ქრისტიანსა თუ ურწმუნოს. არსებობს გზა, რომელიც სწორი, გონივრული, სასარგებლო, სტრატეგიული, მისაღები, მომგებიანი და სხვა ამდაგვარი ჩანს, მაგრამ გაფრთხილება ნათელია. ერთი შეხედვით, კარგი შესაძლოა გამანადგურებელი, მავნებელი და უნაყოფო იყოს და ეს სიკვდილის გზაა. ებრაელთა მიმართ წერილის ავტორი ამ გამოსაფხიზლებელ შეგონებას მორწმუნეებს წერს. იგი ამბობს: ბევრი გვაქვს სალაპარაკო ამის შესახებ, მაგრამ ძნელია განმარტება, რადგან ყურმძიმენი ხართ. ვინაიდან დროის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, უკვე მასწავლებლები უნდა ყოფილიყავით, მაგრამ თქვენ ჯერ ისევ ღვთის სიტყვის პირველ საწყისები გაქვთ შესასწავლი. მაგარი საჭმელი კი არა, რძე გჭირდებათ. მაგარი საჭმელი განკუთვნილია მოწიფულთათვის, რომელთა გრძნობები ჩვევით არიან გაწაფულნი, კეთილისა და ბოროტის გასარჩევად. ებრაელთა მე-5 თავის მე-11-დან მე-12 მუხლის ჩათვლით, ასევე მე-14 მუხლი. ნათელია, რომ გარჩევის უნარი ნამდვილად კარგისა და ნამდვილად ცუდის განსაზღვრის გასაღებია. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ჭეშმარიტად კარგი არც ისე იოლი ამოსაცნობია ჩვენი ბუნებრივი დაფიქსირების, აზროვნებისა და გრძნობებისათვის. შესაძლოა იკითხოთ, ნუ თუ ებრაელთა წერილის ავტორს იმის თქმა სურდა, რომ ამ განსხვავების დასანახად ჩვენი გრძნობების გაწვრთნა შესაძლებელია? დიახ, მაგრამ რა გრძნობებზეა ლაპარაკი? ყურადღება მიაქციეთ, რომ მონაკვეთის წინა მუხლებში ავტორი იმ ქრისტიანებს წერს, რომელთა სმენის უნარის დაშლუნგდა. რა სმენაზეა ლაპარაკი? ნუ თუ ებრაელ მორწმუნეებს სმენის პრობლემები ჰქონდათ? არა მგონია. ავტორი საკუთარი გულის მოსმენის უნარზე მიუთითებს. იესო გამუდმებით ასწავლიდა, ვისაც ყური აქვს ასმენად ისმინოს. ამ სწავლის ყველა მიმღებს ჰქონდა ფიზიკური ყურები, მაგრამ ყველას როდი ჰქონდა ღვთის სიტყვის შინაგანი სმენის უნარი, რაც საუკეთესო იყო მათი ცხოვრებისათვის. მოგვიანებით, სულიერი გარჩევის ნიშს უფრო ღრმად განვიხილავთ ამ წიგნში. აქ კი უნდა ითქვას, რომ კეთილისა და ბოროტის ნაერთში მათი ერთმანეთისაგან გამორჩევა თვალის ზედაპირული შევლებით შეუძლებელია. სტოკჰოლმის სასტუმროს ნომერში ჭეშმარიტებასთან შეხვედრამდე დარწმუნებული ვიყავი, რომ კეთილი და ბოროტი ჩვენს თვალწინ იყო მარტივად და თვალსაჩინოდ. აი კიდევ ერთი მაგალითი. იესოს გუნდის მთავარმა წევრმა პეტრემ იესოს დაცვა და ხანგრძლივი სიცოცხლის შენარჩუნება შესთავაზა. აშკარად ჩანდა, რომ იგი თავის უფროს კარგ რჩევას აძლევდა და მაინც იესომ მას მკაცრად უსაყვედურა და აღნიშნა, რომ თავისას ეძებდა და არა ღვთისას. ეს ერთ-ერთია მრავალი ბიბლიური მაგალითიდან, რომლის მოყვანაც მინდოდა იმის საჩვენებლად, რომ კეთილისა და ბოროტის გარჩევა ერთი შეხედვით ადვილი არ არის. სოლომონი ლოცულობდა: მიეცი შენს მსახურს გამგები გული, რათა განსაჯოს შენი ხალხი, რომ განასხვაოს სიკეთე ბოროტებისაგან, რადგან ვის შეუძლია განსაჯოს შენი სახლი ესოდენ მრავალრიცხოვანი. პირველი მეფეთა მე-3 თავის მე-9 მუხლი. იმის მიხვედრას თუ რას უწოდებს ღმერთი კარგს და რას უწოდებს ცუდს, განათლებული და გაწვრთნილი გული სჭირდება. ევა ყოველმხრივ სრულყოფილი იყო და მის საცხოვრებელ ბაღშიც ღვთის თანდასწრება მძლავრად იგრძნობოდა. მიუხედავად ამისა, მის მიერ კეთილად, საამოდ და სასარგებლოდ მიჩნეული ნაყოფი ბოროტი აღმოჩნდა და მთელი მისი დარჩენილი ცხოვრება განსაზღვრა. იგი მოტყუებული იქნა და ამის გამო იტანჯა. ამას წინამდებარე წიგნის მიზანთან მივყავართ. საჭიროა გონების განახლება წმინდა წერილით და სულიწმინდის დახმარებით, რომ დანახულ იქნას განსხვავება თქვენი ცხოვრებისათვის მართლაც სასარგებლო სამოსაცნობად, რასაც საბოლოოდ გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება.
თუ სრულ და უნაკლო გარემოში მცხოვრები ევა მოტყოვდა, რამდენად ადვილია ჩვენი ცდუნება, რომლებსაც ნაკლოვანი აზროვნება გვაქვს და გახსნილ ქვეყნიერებაზე გზაგამრუდებულ საზოგადოებაში ვცხოვრობთ. როგორ შევძლებთ სწორად განსჯას, რომ მავნებლობა სიკეთედ არ მივიჩნიოთ?